Sponsorების აზრით საკანონმდებლო აქტი უცხოეთის პროპაგანდის და დეზინფორმაციის წინააღმდეგ შეერთებულ შტატებს მეტ ბერკეტს მისცემს იმისთვის, რომ გაცილებით უფრო ეფექტურად აღუდგეს წინ უცხო ქვეყნების პროპაგანდას და მანიპულაციებისგანაც თავი უკეთ დაიცვას. ვაშინგტონის ერთ-ერთ კვლევით ცენტრში ატლანტიკურ საბჭოში გამართულ შეხვედრაზე მომხსენებლებმა აღნიშნული კანონმდებლობის აუცილებლობაზე ისაუბრეს. სენატორმა რობ პორტმანმა აღნიშნა, რომ ამერიკა არ დგამს საკმარის ნაბიჯებს იმისთვის, რომ ისეთი ქვეყნებიდან მომავალი დესტაბილიზაციის მცდელობებს გაუმკლავდეს, როგორიცაა რუსეთი და ჩინეთი. ისინი უზარმაზარ თანხებს ხარჯავენ მოწინავე საშუალებებზე, ციფრულ მედიაზე, კამპანიებზე, უცხოეთის პოლიტიკური მოძრაობების დაფინანსებაზე და ასე შემდეგ, რათა გავლენა მოსახლეობის გადამწყვეტ ნაწილზე იქონიონ. მისი თქმით, ამერიკის ხმის და რადიო თავისუფლებისთვის კონგრესის მიერ გამოყოფილი თანხა სრულიად უმნიშვნელოა იმასთან შედარებით, რასაც კრემლი არტის სატელიტური ტელეარხის ან ჩინეთის CCTV-ის დასაფინანსებლად ხარჯავს. სენატორი კონტრპროპაგანდის რესტრუქტურიზაციის საჭიროებაზეც საუბრობს. გასაგებია ის, რომ დღეს ამერიკის მთავრობაში არ არის სააგენტო ან დეპარტამენტი, რომელიც ამ მიმართულებით ეროვნული სამთავრობო სტრატეგიის განვითარებას, ინტეგრაციას და სინქრონიზაციას განსაზღვრავდა. To counter foreign propaganda and disinformation. მას სენატორი კრის მერფიც ეთანხმება. ჩვენი კანონპროექტი სხვადასხვა მოქმედ სააგენტოს მარტივ გამოსავალს თავაზობს. გაერთიანდნენ ერთი სტრატეგიის, ერთი კოლგის ქვეშ, რათა კოორდინირებული სტრატეგია გაგვაჩნდეს. კომპანია აირექსის ხელმძღვანელი ქრისტინ ლორდი კანონპროექტის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მხარედ კონტრპროპაგანდისთვის ადგილობრივი მცირე ზომის ორგანიზაციების დაფინანსებას მიიჩნევს. ამ ტიპის დებატებზე ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა ყველაზე სანდო ხმას ყოველთვის არ წარმოადგენს. ჩვენ ინვესტირება იმ ხალხშიც უნდა მოვახდინოთ, ვინც სანდო არგუმენტაციით გამოდის. კანონპროექტით ამერიკის მთავრობაში უნდა შეიქმნას ინფორმაციის ანალიზის და რეაგირების ცენტრი, რომელიც ანტიპროპაგანდისტული მუშაობის კოორდინირებას მოახდენს. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ნახევარ საუკუნეზე მეტი ხნის განმავლობაში კუბასთან ეკონომიკური ემბარგოს მოხსნის შემდეგ ამერიკელ სიგარის მწარმოებლებს მნიშვნელოვანი კონკურენტი გაუჩნდათ. ემბარგოს მოხსნა ამერიკაში კუბური სიგარების გაყიდვაზე აკრძალვასაც მოხსნის. ფლორიდაში მდებარე სიგარების ყველაზე დიდი ქარხანა აცხადებს, რომ კონკურენციის არეშინია და ბიზნესში დარჩენას კიდევ დიდხანს გეგმავს. ქალაქ ტამპის ისტორიულ უბანიბურ სიტიში ჯეისი ნიუმანის სიგარის ფაბრიკა არის ძველი რთული მანქანების და მარჯვეხელების ბალეტი. 120 ადამიანი დღეში 60,000 სიგარას ამზადებს. მანქანები მხოლოდ თამბაქოს სწორ რაოდენობას ზომავენ, ოპერატორები ფოთოლს ფრთხილად ჭრიან. ეს სიგარის კანი იქნება. თუ მოხდება ის, რასაც მოელიან და კუბელი სიგარის მწარმოებლები შეერთებული შტატების სიგარის ბაზრის ზედა 70%-ს დაიკავებენ, ეს ფაბრიკა შესაძლოა დაზრალდეს, მაგრამ ფაბრიკის ოფიციალური პირი ამბობს, რომ ძველი ტექნოლოგიის და საწარმოო და სოფლის მეურნეობის მოწინავე მეთოდების შერწყმით კომპანია მუშაობას წარმატებით გააგრძელებს. ჯეისი ნიუმანის სიგარის კომპანია პროდუქციას უკვე 83 ქვეყანაში ყიდის, ასე რომ კუბის სიგარას შროლოთ ამერიკის გარეთ კონკურენციას უკვე საკმაოდ დროის განმავლობაში უწევთ. ნიუმანი ბოლო ფაბრიკა, მაგრამ იბორ სიტიში მცირე მწარმოებელი თაბანეროც მუშაობს, რომელიც დღეში 500 სიგარას ამზადებს. მათ კლიენტები შეერთებული შტატების გარეთაც ხავთ, რომლებიც ემბარგოთის შეზღუდული არ არიან, ასე რომ ისინი კუბურ სიგარებს ძალიან კარგად ეცნობენ. იმ კონენზი ამბობს, რომ ის უცხოელ მყიდველებს თაბანეროს ფასი და სურნელი მოსწონთ. Wow, $25 სიგარაში, კუბურ სიგარაში, თუ შემიძლია აქ თაბანეროში მშვენი რეგემო სიგარაში $8 გადავიხადო. სიგარის ინდუსტრიის ექსპერტი ამბობს, რომ კუბის პროდუქცია ძალიან კარგია, მაგრამ წინასწარი გათვლები იმასთან დაკავშირებით, რომ ის მალი ამერიკის ბაზრის უმეტეს ნაწილს დაიპყრობს, არარეალურად მიაჩნია. კუბის სიგარის ინდუსტრიას ამერიკის ბაზრის ნაწილის მიღება ნამდვილად ენდომება. ისინი ამას მოუთმენლად ელიან და შეერთებული შტატების სიგარის ბაზარი მსოფლიოში უდიდესია. 50 წელზე მეტია მათ ამ ბაზარზე არ უშვებდნენ. სიგარის წარმოების მოცულობის გაზრდა ძნელია, ძნელია ამის სწრაფად გაკეთება. ტამპას ისტორიული უბანი იბორ სიტი ერთდროს მსოფლიოს სიგარის დედაქალაქი იყო. ეს 1800-იანებში დაიწყო, როცა მეწარმე ვისენტე მარტინეზ იბორმა ტერიტორიის და მუშახელის ზევნა შესაკუთარი საქმიანობა აქ გადმოიტანა. ადრე აქ ასობით ფაბრიკა მუშაობდა, უმეტესობა უკვე დაიხურა და იბორი ახლა საოფისო შენობაა. ისტორიკოსი და ბლოგერი ტომ უფერი ამბობს, რომ ეკონომიკურმა პრობლემებმა, მათ შორის საზღვარგარეთულმა დაბალხელფასიანმა კონკურენციამ, იბორ სიტიდან ბიზნესი გაიყვანა.
Უფრო იაფი იყო დომინიკის რესპუბლიკაში, ჰონდურასში ან ნიკარაგუაში წასულიყვნენ და სიგარები ადგილობრივი იაფი მუშახელის მეშვეობით ეწარმოებინათ. საზღვარგარეთული კონკურენცია შესაძლოა ერთი საკითხი იყოს, მაგრამ ნიუმანის ვიცე-პრეზიდენტი ლი ამბობს, რომ მისი ფირმისთვის შეერთებული შტატების გადასახადები და რეგულაციები უფრო დიდი საფრთხეა, ვიდრე კუბის ექსპორტი შეიძლება გახდეს. გია მელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. საქმეში გამოყენებული წყლის საირიგაციო სისტემაში გაშვება არ შეიძლება, სანამ წყალი ისეთ მომწამლავი ლითონებისგან არ იქნება გაწმენდილი, როგორიცაა ტყვია და ქრომი. ეს ძვირადღირებული პროცესია, მაგრამ მარტივ მიკრობებს ამ ლითონების ატომების არატოქსიკურ ფორმაში გადაყვანა შეუძლია, რითაც ეს წყალი მცენარეებისთვის უსაფრთხო ხდება. სამთო საქმიანობა, როგორც წესი, ბევრ წყალს საჭიროებს, რომელიც ხსნადი ლითონებით გაჯერდება და სასმელად და საწყავადაც კი უსარგებლო ხდება. ელექტროსადგურების სიახლოვეს, ქვანახშირის ნაყართან არსებულ წყალსაც იგივე პრობლემა აქვს. მაგრამ ლითონები სხვადასხვა ფორმით გვხვდება, მაგალითად, ქრომი 6 ხსნადი და ძალიან შხამიანია. არაშხამიანი ქრომის 3 კი წყალში არ იხსნება. ფლორიდის A&M-ის უნივერსიტეტის გარემოს მიკრობიოლოგიის პროფესორი ვიქტორ ივიანოსი ამბობს, რომ მის მიკრობული წმენდის დაპატენტებულ მეთოდს შეუძლია წყალი სოფლის მეურნეობისთვის უსაფრთხო გახადოს. მიკრობული სისტემის მექანიზმი დამაბინძურებელი ნივთიერებების მდგომარეობას ისე ცვლის, რომ ისინი წყალში ბიოლოგიურად მისაწოდომი აღარ არიან. ეს იმას ნიშნავს, რომ ლითონების წყლიდან გამოლექვა შეგვიძლია. იმის გამო, რომ მიკრობები სწრაფად იყოფიან, მეცნიერებმა ისეთი სახეობების გამოყვანა შეძლეს, რომლებიც ხსნადი შხამიანი ლითონების მაღალი შემცველობის წყალში სწრაფად მრავლდებიან. ამერიკის ენერგეტიკის სამინისტროს მიერ გამოყოფილი გრანტის მეშვეობით, ივიანოსმა სისტემა თავის ლაბორატორიაში, შემდეგ კი ალაბამაში, მჟავიანი მაღაროს წყალსაწყეტის მიდამოში გამოსცადა. 1000 ლიტრი დაბენზურებული წყლის გასაწმენდად ბაქტერიის კულტურის 1 მილილიტრი და დაახლოებით 23 გრამი საკვებით მდიდარი ბულიონია საჭირო. იმის გამო, რომ ბაქტერია გეომეტრიული პროგრესიით მრავლდება სულ 24 საათში, ის დიდ მასად იქცევა და შხამიან ლითონებს გარდაქმნის. კიდევ ერთიც და მიმდინარე ნაკადზე ჩატარდა. რასელის კაშხალის ექსპერიმენტი, სადაც დაბინძურებული წყლის უწყვეტი ნაკადი ბაქტერიასთან ერთად ჰქონდა, აღმოვაჩინეთ, რომ ის ლითონები სულ 3 დღეში დაილექა. რენტგენის ანალიზმა აჩვენა, რომ ხსნარში ლითონები აღარ იყო წარმოდგენილი. ცოტა ხნის შემდეგ ამ ნაკაში წყლის ორგანიზმებიც კი დაბრუნდა. ივიანოსი და მისი გუნდი ახლა ისეთ ბაქტერიაზე მუშაობს, რომელსაც წყლის გასაწმენდად გამოყენებული პროტეინების სინთეზი შეუძლია. გია მელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ამერიკის ისტორიის ეროვნულ მუზეუმში ძველი ველოსიპედების გამოფენა ბოლო დროს განსაკუთრებით ბევრ ნახვას იზიდავს. კურატორები სტუმრებს ახალ პროგრამას თავაზობენ, რომელსაც ისინი პირობითად გაცოცხლებულ ისტორიას უწოდებენ. დარჩით ჩვენთან და გაიგეთ, თუ როგორ შეიძლება მუზეუმში მეტი მნახველის მიზიდვა და კიდევ რა კავშირია ველოსიპედებსა და ქალთა უფლებების დაცვას შორის. გამარჯობა, მე ლუიზა ვარ. ეს კი 1998 წელს გამოშვებული სილვია, მოდელი D, შემდეგ მოდის E, ალბათ უკვე მუხრუჭიც ექნება. ჯული გარნერი ისტორიის მოკლე გასართობ კურსს ატარებს და 19 საუკუნის დასასრულში მცხოვრებ ქალს განასახიერებს. იმ დროის ტიპიური ქალია, დაოჯახებული ცოლი და ორი შვილის დედა. ამ დროს სახლიდან გავადა, მარტო იწყებს ველოსიპედით თავგადასავალს, უზომოდ აღფრთოვანებულია, რადგან აქამდე მარტო არასოდეს არც აწასულა. ჯული მუზეუმის ეგრეთ წოდებული გაცოცხლებული ისტორიის პროგრამის ნაწილია. მსახიობები კონკრეტულ ისტორიულ ფიგურებს თუ გამოგონილ ტიპაჟებს განასახიერებენ და ცდილობენ დამთვალიერებლებს ამერიკის წარსული მეტი ვიზუალური დეტალით მიაწოდონ. სტუმრებს საჭირო ინფორმაციას ვაწვდით, ამასთან მზად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ მათ ექსპონატთან დაკავშირებით გაჩენილ კითხვებზეც უპასუხოთ. ჩემი თემა 19 საუკუნის ბოლოს დაწყებული ველოსიპედების ბუმი და ქალთა დამოუკიდებლობა, რომელსაც ველოსიპედის გამოგონებამ გარკვეული ბიძგი მისცა. გამოფენის კურატორის როჯერ უაიტის თქმით, ველოსიპედი ამერიკაში 19 საუკუნის 60-იანი წლების ბოლოს გამოჩნდა. დიზაინი პერიოდულად იცვლებოდა. თავიდან მხოლოდ კაცებზე იყო გათვლილი, მაგრამ 90-იანებში ველოსიპედის გამოშვება ქალებისთვისაც დაიწყეს. ეს ქალის ველოსიპედია და დიზაინი ისეა გათვლილი, რომ დაჯდომისას გრძელი კაბის ქვედა ბოლო მხელი არ შემიშალოს. საბურავსაც გარედან საგანგებო ბადე აქვს, რომ იქ ჩემი კაბა არ მოყვეს.
ველოსიპედით გადაცემამ მალე მოდა შეცვალა და ქალის ტანსაცმელი ბევრად უფრო პრაქტიკული გახადა. ისინი თანდათანობით გათავისუფლდნენ კორსეტების და მჭიდრო საცვლებისგან. მოდაში ერთხანს ფუშფუშა შარვლები შემოვიდა. Гарес თავისუფალმა გადაადგილებამ ქალებს ერთგვარი დამოუკიდებლობის გრძნობა შეძინა. ისინი მარტო გადიოდნენ მეგობრებთან ერთად სეირნობდნენ და მალე ქალ ველოსიპედისტთა ექსკლუზიური კლუბებიც კი გაიხსნა. ისტორიკოსები ამბობენ, რომ ველოსიპედის გავლენის უგულებელ ყოფა ამერიკელ ქალთა ემანსიპაციის მოძრაობაზე თითქმის შეუძლებელია. ფემინისტი სიუზან ენტონი, რომელმაც გადამწყვეტი როლი ითამაშა ქალებისთვის საარჩევნო უფლების მინიჭების საქმეში, მას თავისუფლების ხელსაწყოს უწოდებდა. Суфражистები ხართ? ძალიან კარგი. ეს არის ადამიანი, რომელიც ქალთა საარჩევნო უფლებისთვის იბრძვის. ამ თავისუფლების ხელსაწყოს წყალობით ახლა მეტი თავისუფალი დრო მაქვს. სოციალურ მოძრაობებს ხმარ შეუერთდა, მაგალითად суфражистებს, ამ შრალი კანონის მომხრეებს, რომელი აჯობებს, როგორ გონიათ? ნამდვილად суфражистებს. ძალიან კარგი, გაუმარჯოს. ნახოთა განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს ის თუ რა დააქვს თან მე-19 საუკუნის ველოსიპედის თქალს. კალათაში ეს აპარატი მეზობელ მარჯისგან ვითხოვე. ადამიანებს საკუთარი თავგადასავლების სამახსოვროდ შენახვა სურთ. მას ფოტოს გადასაღებად ორი ობიექტივი აქვს, ისევე როგორც ადამიანს ორი თვალი. მუზეუმის გაცოცხლებული ისტორიის პროგრამა სტუმრებს სახსოვრად უფრო შთამბეჭდავდა სახალისო მოგონებებს დაუტოვებს. Майя Кварцхава, Америки Схва, Вашингтон. ვაშინგტონში დაფუძნებული სმიცონის ინსტიტუტისა და საფრანგეთის მთავრობის ინიციატივით საფრანგეთის საელჩოში ყოველწლიური ფრანკოფონიის ფესტივალი გაიმართა. ფესტივალზე წარმოდგენილ 39 ქვეყანას შორის ერთ-ერთი საქართველო იყო. სტუმრებს საქართველოს ორგანიზაცია ქართულმა ცენტრმა საქართველოს საელჩოს მხარდაჭერით გააცნო. როგორ მიიღეს ფრანკოფონიის ფესტივალის ფანებმა საქართველო? 8 წლის ნიკოლასმა ქართული ხანჯალი ხელში პირველად დაიჭირა. ეს ფრანკოფონიის ფესტივალზე მოხდა, რომელიც ვაშინგტონში, საფრანგეთის საელჩოში, სმიცონის ინსტიტუტის მხარდაჭერით ჩატარდა. ორგანიზატორებმა საქართველოს კუთხე საფრანგეთისა და ნიდერლანდების სტენდებს შორის გაანაწილეს. საქართველოს ფესტივალში მონაწილეობა დიასპორულმა ორგანიზაცია ქართულმა ცენტრმა საქართველოს საელჩოს დახმარებით უზრუნველყო. ქართულ კუთხეს ტრადიციული სამოსი, საქართველოს დროშა, ეროვნული სუვენირები, ქართველი ხელოვანების მიერ დამზადებული ნამუშევრები, ტრადიციული ინსტრუმენტები და რა თქმა უნდა ხაჭაპური და ჩურჩხელა ამშვენებდა. ორგანიზატორები ხაჭაპურის პატარა ნაჭრებად დაჭრას და ლანგარზე დალაგებას ვერ აუდიოდნენ. ჩვენ გაოცებული ვართ იმით, რომ აქ ამ ფესტივალზე, ესე იგი, ძალიან ბევრი სახელმწიფო არის წარმოდგენილი და საქართველოს ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. ჩვენ შეგიძლიათ იქიდან გამომდინარე იმჩელოთ, რომ ესე იგი, ხალხი ჩვენს მაგიდას არ მოკლებია. პოპულარობა არც ქართულ ჩოხას ეკლდა. მსოფლიო ბანკის თანამშრომელი, რომელიც საქართველოში ერთი წლის წინ იყო, ქართული კუთხის ნახვამ ძალიან გაახარა. I was very excited to see was a Georgian display. ძალიან გამიხარდა აქ საქართველოს ნახვა. ყურადღება ერთმა ხედმა მიიქცია, რომელიც საქართველოსში ყოფნისას ნახე. მაგრამ რამდენი ხანია მისი სახელის გახსენება ვერ შევძელი. აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი ორგანიზატორი იმ ადგილს ყაზბეგს კარგად იცნობს. საქართველოსთან ერთად ფრანკოფონიის ფესტივალზე 39 ქვეყანა იყო წარმოდგენილი. მათ შორის სერბეთი, ეთიოპია, სამხრეთ აფრიკა, ტუნისი და ბევრი სხვა. თითოეული ქვეყანა საკუთარი კულტურის, სამზარეულოსა და ტრადიციების წარმოდგენას ცდილობდა. საქართველოს ბევრი სტუმარი უკვე იცნობდა. ჰასანი თბილისში რამდენიმე წლის წინ იყო. ულამაზესი ქვეყანა და საუკეთესო ღვინო, ყველაზე კარგი ღვინო გაქვს. მიყვარს ხაჭაპური, ნიგვზიანი კერძები, აჭარული ხაჭაპური. ფრანკოფონიის ფესტივალის ერთ-ერთი მიზანი წარმოდგენილი ქვეყნების კულტურის პოპულარიზაცია. ორგანიზატორები ამ ქვეყნებში ამერიკიდან ტურისტების მიზიდვასაც ცდილობენ. საქართველოს მოსალოდნელზე მეტი სტუმარი იცნობდა. ზოგიერთ მომადგენმა კი ქვეყნის შესახებ პირველად გაიგო. მათ შორის ნიკალასიც იყო. დედამისის თქმით, ის უჭმელი ბავშვია, მაგრამ ხაჭაპური ძალიან მოეწონა. Because my son, for example, ხაჭაპური შეჭამა, ხანჯლით ითამაშა და მერე მითხრა, რომ საქართველოსში უნდა წასვლა. საქართველოში წასვლის სურვილი ნიკალასის დამაც გამოხატა. ასეთი ფესტივალები ძალიან მნიშვნელოვანია კულტურების ერთმანეთთან დასაკავშირებლად. ამ ქვეყნებში ტურიზმის დასახვეწად, იმისთვის, რომ ადამიანები ამერიკის გარეთ სამყაროს გაეცნონ. გარშემო მხოლოდ ცუდი ამბები გვესმის. ხალხს პოზიტივი უნდა და ამაზე კარგი რა შეიძლება იყოს: დააგემოვნო ღვინო, კერძები,
გაეცნო ახალ კულტურებს. საქართველო ულამაზესი ქვეყანაა და ქართველები ულამაზესი ხალხია. ჩვენთვის დიდი პატივია ის, რომ ამ სილამაზეს გვიზიარებთ. მოეწონა ყველას და ძალიან დადებითი პასუხები იყო ყველასგან და ძალიან დიდი ინტერესი. ძალიან ბევრმა გაგოთქვა ინტერესი, რომ სიამოვნებით დავიდოდა საქართველოში და სწორედ ეს არის ჩვენი მიზანი. ზოგერთი სტუმარი საქართველოს კარგად იცნობდა. ზოგს მხოლოდ მცირედი ინფორმაცია ჰქონდა ქვეყანაზე. ზოგმა პირობა დადო, რომ საქართველოში ჩავიდოდა. ზოგი კი ამ ეტაპზე მხოლოდ ცნობის მოყვარეობით სავსე აკვირდებოდა გამოფენილ ნივთებს. იამე ორმეშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. დღესათვის ეს იყო თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მომოაკვირესა ჩემოგვერდით აქ საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ არხზე საღამოს 5:00-ზე. მანამდე კი გვესტუმრეთ ვებგვერდზე www.amerikiskhma.com. ასევე შეგიძლიათ ჩემოგვერდეთ Facebook-ში და გაგვიზიაროთ თქვენი აზრი ჩვენს მასალებზე. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით, თქვენ კი გახსოვდეთ, რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა.